Neapolis, Italia, criminalul de da calaks uzodeben. Turistele s-ar trileben rom, arhit calaksit, firpa se ulopit ca de atkileba. Didi șansia gagzarco. Magrames, holot mugzaurubis mokvaruleps arheba. Zarcuiscan dazvoluli ararian calaksit, ălaze pativ sacemi adamienebitski, machoris, mafiozebi, da pehburtelebi. Amis magaliti tundac Napolis kartoli varsklavi, ficha kvaratshelia. Romlis muraleps neapolelebis sacxovrebelis saxlebis kedlebze khataven. Ახლახან 21 წლის შემდეგს ავტომობილი მოპარეს. Იტალიური მედიის ინფორმაციით, კვარაცხელიას სახლიდან სხვა არაფერი წაუღიათ. Არც ძვირფასეულობა, არც მობილური ტელეფონები და არც ქართული ფეხბურთელის მაისურები, რომელიც ახლა ძალიან ფასობს. Როგორც ცნობილია, კრიმინალები მიზანმიმართულად მანქანის მოსაპარად იყვნენ სახლში შესული. Კურდებმა კარგად შეისწავლეს ხვიჩას გადაადგილება, მისი გრაფიკი, მისი ჩვევები, მისი მოქმედებები, როდის ტოვებდა სახლს, როდის ბრუნდებოდა სახლში, ვის იღებდა სტუმრად და ვისთან ერთად ცხოვრობდა. Კურდებმა სახლის მთავარ შესასვლელს, გვერდი აუარეს, სახლის მეორე კარი გააღეს და ასე შეაღწიეს სახლში. Როცა მძარცველები სახლში შევიდნენ, ხვიჩას ეძინა. Სწორედ ამ დროს აიღეს მანქანის გასაღები და ავტოფარეხიდან ხვიჩას მინი კანთრიმენი გაიყვანეს. Ახლა პოლიცია ვიდეოკამერების ჩანაწერებს ამუშავებს, რომ დამნაშავეების იდენტიფიცირება მოახდინონ. Ამასთან ცნობილია, რომ სამართალ დამცველებმა ავტომობილს GPS-ის დახმარებით ნეაპოლთან 20 კილომეტრის მოშორებით მდებარე დასახლებაში, ტრენტოლა დუჩეტაში რამდენიმე საათში მიაგნეს. Როგორც ცნობილია, ავტომობილს დაზიანება არ აღინიშნებოდა. Sky Sportის ცნობით, კვარაცხელი ახლა ნეაპოლის გარეუბანში, კუმაში ცხოვრობს, რათა კასტელ ვოლტურნოსთან, ნაპოლის ბაზასთან ახლოს ყოფილიყო, მაგრამ მომხდარი ინციდენტის შემდეგ შესაძლოა ქალაქის ცენტრში გადავიდეს. Როგორც გამოცემა წერს, ქართველი ფეხბურთელი სახლის შეცვლას აქტიურად განიხილავს. Ако и сит вткват, რომ კვარაცხელიას ნაპოლის ვარჯიში ინციდენტის მიუხედავად არ გაუცდენია და ის კასტელ ვოლტურნოში გამოცხადდა. Მას მთელი გუნდი განსაკუთრებულად დახვდა და ყველა მის გარშემო შეიკრიბა, რათა კვარას გახალისება ეცადათ და ქართულ ფეხბურთელს მომხდარზე განსაკუთრებული ყურადღება არ გაემახვილებინა. Თუმცა Sky Sportის ინფორმაციით, კვარამ ვარჯიშის ბოლოს წელი დაიზიანა, რის გამოც პირველად ნეაპოლურ კარიერაში ატალანტასთან მატჩს გამოტოვებს. Სამედიცინო და სამწვრთნელო შტაბმა შეთანხმებით გადაწყვიტეს, რომ არ გაერისკათ, ვინაიდან სეზონი ძალიან დატვირთულია და წინ კიდევ ბევრი მატჩია. Ამჟამინდელი პროგნოზით, კვარასაც მოედანზე დაბრუნება რაც შეიძლება სწრაფად სურს. Ხვიჩა ატალანტასთან დაისვენებს, მაგრამ იმედოვნებენ, რომ სამშაბათს ემპოლისთან საშინაო შეხვედრაში მონაწილეობას მიიღებს. Ხვიჩა! Forza Napoli! Რაც შეეხება ძარცვას, კვარაცხელია ნაპოლის არც პირველი და ალბათ არც უკანასკნელი ვარსკვლავია, ვინც ნეაპოლელმა კრიმინალებმა დააზარალეს. Gasul წელს ნაპოლის მთავარი მწვრთნელის, ლუჩიანო სპალეტის, ფიატი მოიპარეს, თუმცა მისი პოვნა პოლიციელებმა ამ დრომდე ვერ შეძლეს. Ძარცვას თავის დროზე ვერც ყველა ნეაპოლელის მთავარი კერპი დიეგო მარადონა გადაურჩა. Ერთხელ ლეგენდარულმა არგენტინელმა აღმოაჩინა, რომ ბანკში მისი პირადი სეიფიდან ოქროს ძვირფასი საათები მოიპარეს. Машин დიეგომ დახმარებისთვის პოლიციის ნაცვლად გავლენიან მაფიოზებს მიმართა, რომლებთან მეგობრობას აკავშირებდა. Რა გასაკვირია, რომ მოპარული საათები მარადონას მალევე დაუბრუნეს. Როგორც ჩანს, ვირფასი საათები ადგილობრივი კურდებისთვის განსაკუთრებული სამიზნეა. Ურუგვაელი ედისონ კამონის შემთხვევაში კრიმინალებმა ძვირფასი აქსესუარი ხელში მისი ცოლისგან ჩაიგდეს. ხალი ავტომობილში ჩდებოდა, როდესაც მას სკუტერით ორი უცნობი მიუახლოვდა, რომლებმაც იარაღის მუქარით ხელიდან $18,000 ღირებულების ძვირფასეულობა მოახსნევინეს. Მოგვიანებით თავდასხმა ფეხბურთელის სახლსაც განხორციელდა. Იმ მომენტში თავად კავანი ურუგვაის ნაკრების განკარგულებაში იყო. ვილაში კი იმ დროს არავინ იმყოფებოდა. ძარცოლებმა სახლიდან ყველა ძვირფასი ნივთი გაიტანეს. Ამ ინციდენტიდან მალევე ედისონ კავანი ნეაპოლის დატოვების გადაწყვეტილება მიიღო. Უსიამოვნებები თავიდან ვერც ნეაპოლში დაბადებულმა და გაზრდილმა ლორენცო ინსინიებ და მისმა ცოლმა აირიდეს. ბროტმოქმედები ლორენცოს ავტომობილს მაშინ დაესხნენ, როდესაც შიგნით თავად ფეხბურთელი, მისი რჩეული და მეგობრები იმყოფებოდნენ. შუაქალაქში იარაღის მუქარი ორმა კრიმინალმა ინსინიეს ძვირფასი საათი, მის ცოლს კი ძვირფასი თვლებით მორთული სამაჯურები ჩამოართვა. Რაღაც მომენტში მარკ ჰამშიკი ნეაპოლში ლამის მარადონასაც კი გაუტოლეს, მაგრამ ამან ხელი ვერ შეუშალა დამნაშავეებს. სამიზნეში სლოვაკი შემტევი და მისი ცოლი ამოეღო და თანაც არაერთხელ.
ამში კი სამჯერ გაძარცვეს. პირველად ეს 2008 წელს მოხდა. ავტომობილის მიმავალი გააჩერეს და უქროს საათი ჩამოართვეს. ჯორებს თუ დაუჯერებთ, მარეკმა როლექსი მოგვიანებით ნაპოლის ფანების დახმარებით დაიბრუნა, რომლებსაც ადგილობრივ მაფიასთან ჰქონდათ ურთიერთობა. 2011 წელს თავდასხმა უკვე ფეხბურთელის ცოლზე მოხდა. 2 წლის შემდეგ კი თავად ფეხბურთელზე. მეორე შემთხვევაში ჰამშიკმა გაბედა და კრიმინალებს ჩხუბი დაუწყო, რისთვისაც სახეშიც მოხდა. მსგავსი სქემით დაემშვიდობა 20,000 დოლარად შეფასებულ თავის როლექს არკადიუშ მილიკიც. ის შინ ჩემპიონთა ლიგის მატჩიდან ბრუნდებოდა, რომელშიც ნაპოლი ლივერპულს ეთამაშა. უცნობებმა მის ავტომობილს გზა მოტოციკლით გადაუღობეს. თავად პოლონელ ფეხბურთელს კი იარაღის მუქარით საათის მოხსნა უბრძანეს. არასტანდარტული კრიმინალური ისტორია აქვს ბალონ ბეჰრამის. თავიდან აქაც ყველაფერი ჩვეულებრივად იყო: ავტომობილი, სკუტერი, ძარცველები და საათი. მაგრამ შვეიცარიელმა ფეხბურთელმა პოლიციას მიმართა და საათის დაბრუნება სამართალ დამცველთა ძალისხმევით მოხერხდა. ერთ-ერთი დამნაშავე კი დააკავეს. ასე რომ, ამ და სხვა ბევრი ისტორიიდან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ ნეაპოლი იტალიის ნამდვილი კრიმინალური დედაქალაქია. მაგრამ ისიც აღსანიშნავია, რომ ტიფოზებს განსაკუთრებული გულშემატკივრება შეუძლიათ.